რა სჭირდება დედაქალაქს? როგორ მუშაობს დედაქალაქის მთავრობა? როგორი იქნება თბილისის გენერალური გეგმა? პრობლემების ანალიზი. ექსპერტების შეფასებები. თემები, რომლებიც ყველა ჩვენთაგან საინტერესებს. ყოველ სამშაბათს 16 საათზე. ყურადღების ცენტრში მამუკა სალუკვაძესთან ერთად. გამარჯობათ, მოგესალმებით. ცირეხნიანი შესვენების შემდეგ ჩვენ კვლავ განვაახლეთ ჩვენი გადაცემა ყურადღების ცენტრში და მე მისი წამყვანი მამუკა სალუკვაძე ვარ. დღეს ყურადღების ცენტრში შემდეგი თემაა. პირველი საერთაშორისო სატრანსპორტო ფორუმი თბილისში. როგორ უნდა მოგვარდეს დედაქალაქში საცობების პრობლემა? მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით, ახალი ავტობუსები შემოდის ჩვენს ქალაქში, მეტროს მოდერნიზაცია მიმდინარეობს, აღვადგინე ტურიზმის და შესაბამისად ვაკის პარკის დამაკავშირებელი საბაგირო და ძალიან აქტიურად მუშაობს საბაგიროს ახალ პროექტზეც. რა რეკომენდაციებს თავაზობენ უცხოელი ექსპერტები თბილისის მთავრობას? თბილისში საცობები урბანული სტრუქტურით არის განპირობებული. ჩვენ ამ საკითხის მოგვარებაზე урბანისტებთან ერთად მუშაობთ. მწვავედ დგას პარკირების სისტემის პრობლემაც. სწორი და გააზრებული მუშაობით ეს გამოწვევები დაიძლევა. რას გულისხმობს მერიის მიერ წარმოდგენილი საცობების განმუხტვის 5-პუნქტიანი გეგმა? პირველი ეს არის ინფრასტრუქტურული მიმართულება და ესახება გზებს. ანუ ბუნებრივი ახალი გზების პროექტირება და განხორციელება, არსებული შეკეთება და განახლება, იმიტომ რომ ბუნებრივია ცუდი გზა არის ასე ერთ-ერთი შემაფერხებელი, კვანძების მოწყობა. ნახეთ ამ და სხვა აქტუალურ კითხვებზე პასუხი გადაცემაში ყურადღების ცენტრში. დღეს როგორც უკვე მივხვდით, სატრანსპორტო თემატიკაზე ვილაპარაკებთ. შევეხებით ჩვენ საუბარში პირველ საერთაშორისო სატრანსპორტო ფორუმს, რომელიც ამჯერად თბილისში ჩატარდა, რომელსაც თბილისმა უმასპინძლა და ჩვენი სტუმარი იქნება ქალაქ თბილისის მერის მოადგილე ბატონი ირაკლი ლექვინაძე. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა რომ მობრძანდით, გამონახეთ დრო და პირდაპირ გადავიდეთ ალბათ იმ მთავარ თემატიკაზე, რომელიც ჩვენი გადაცემის მთავარ თემათა ვირჩიეთ. ეს არის პირველი საერთაშორისო სატრანსპორტო ფორუმი, რომელსაც თბილისმა უმასპინძლა, სადაც ძალიან აქტიური მონაწილეობა მიიღო ქალაქ თბილისის მერიამ, ბევრი საინტერესო საკითხი იქნა განხილული, თქვენ თავად ძალიან აქტიურად მონაწილეობდით და ერთ-ერთი სესია მიყავდათ. აგრეთვე დამეთანხმებით, რომ ბევრი საინტერესო სტუმარი იყო, ბევრი საინტერესო კომპანიის წარმომადგენელი, მათ შორის ეს ორგანიზაციები და ეს კომპანიები უცხოეთიდან იყვნენ, ევროპული კომპანიები იყვნენ, რომლებიც ან ახორციელებენ პროექტებს უკვე თბილისში, საქართველოში, ან არის სწორედ მათი შემოთავაზებები, მათი გარკვეული გეგმები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ბაზარზე შემოვიდნენ. იქნებ გარკვეული შეჯამება გავაკეთოთ აი ამ ფორუმისა და ვისაუბროთ აქტუალობაზე, საერთოდ აი ამგვარი ღონისძიებებისა. ხომ არ არის ეს რაღაც იმისთვის, რომ უბრალოდ დაუსვათ რაღაც ნიშანი და ჩატარდა, თუ ეს მართლაც ძალიან აქტუალური საკითხების განხილვის ალბათ ასპარეზი არის და ეს იგივე ქალაქ თბილისის მერიას ან ნებისმიერ სხვა მუნიციპალიტეტს მისცემს იმის საშუალებას, რომ ის თანამედროვე მიდგომები, ის ნოუ-ჰაუები, რომელიც არსებობს, ის ალბათ გადაწყვეტები, რომლებსაც და მიდგომები, რომლებსაც უცხოეთში უკვე იყენებენ, აქ ჩვენ სინამდვილეში დავნერგოთ. გამოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, ჩვენს ყურადღებას მივესალმები. ერთად თქვენთან სტუდიაში და მე ვისურვებ წარმატებას. დიდი მადლობა. რაც თქვენი მედია მიმართულება, ასე თქვენი ორგანიზაცია მართლაც მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს თბილისისთვის, რადგანაც სტრატეგიულ დოკუმენტებს, რომელიც თქვენთან იქნება, ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა. ხო, რა შეიძლება, მე ვფიქრობ, ვინც ესწრებოდა ფორუმს, პირველ რიგში ალბათ ის ადამიანები ვის მოსაზრებების გავახმოვანებ, იმიტომ დიახ, საინტერესო. ერთთან კონდა რაღაც კერძო საუბარი და რამდენად ეს იყო შეხვედრა, სადაც ყველას კონდა საშუალება მოესმინა საინტერესო გამოცდილება, საუკეთესო გამოცდილებები, მოესმინათ საქმიანი წინადადებები, მოესმინათ არსებული ხედვები და ასევე ითქვათ საკუთარი მოსაზრებები თუ რეკომენდაციები იმასთან დაკავშირებით, რაც დღეს არსებობს. მე გეტყვით, რომ ეხა ტრანსპორტი ზოგადად და სატრანსპორტო მიმართულება თბილისის მერიისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა, იმიტომ რომ ქალაქი იზრდება,
ავტომობილების რიცხვი იზრდება და ბუნებრივია შეფერხებები გადაადგილებაში არსებობს, ამასაც თავისი მიზეზები აქვს. ამიტომ ახალი ტექნოლოგიები და ახალი მიდგომები ამასთან დაკავშირებით, სწორედ აი ესეთი ტიპის პლატფორმებზე ხდება მათი გაჟღერება და თქვენ დამეთახმებით, ალბათ ძალიან ბევრი საინტერესო ორგანიზაცია იყო წარმოდგენილი ამ ფორუმზე, უცხოური ორგანიზაციები, რომელიც ძალიან დიდი გამოცდილება კვლევების მიმართულებით, პროექტირების მიმართულებით, სხვადასხვა სტრატეგიების შემუშავების მიმართულებით, რაც ჩვენთვის ძალიან საინტერესოა. საინტერესო პრეზენტაციები იყო და მე განსაკუთრებით მინდა აღნიშნო A+S უკრაინის წარმომადგენლის ბატონ დიმიტრი ბესპალოვის პრეზენტაცია, რომელიც კიევის სატრანსპორტო მოდელს ეხებოდა. ეს ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვნად მიმაჩნია და ამაზეც მინდა თქვენ ერთი ორი სიტყვა თქვა. ეს მართლაც საკმაოდ საინტერესო კომპანიაა, რომელმაც ჩვენი საკაცის მოდელის პროექტირება განახორციელა. დღეს უკვე ეს პროექტი რეალიზებულია და პირველადი შედეგებით ჩვენ ვფიქრობთ, რომ საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს იმ კუთხით, რომ უსაფრთხოების ნაწილში და თუნდაც მოძრაობის ორგანიზების ნაწილში გვაქვს ჩვენ უკვე შედეგები, ამიტომ თუმცა ბატონო ირაკლი ჩაგეკითხებით, იმიტომ რომ სააკაძის მოედანი არ არის იმ შემოთავაზების სრული სახე, რომელიც ჩვენ დაგვიუსესმა შემოთავაზა. რამდენიმე დონიანი შეთავაზებაზეა ლაპარაკი, ეს არის მიკროდონეზე, თუმცა არის მაკროდონეები, რომელიც გულისხმობს მის მიმდებარე ტერიტორიებზე საკუთარ გადაწყვეტილებებსაც. თუმცა პირველი ფაზა ეს არის და დარწმუნებულია შემდგომი ფაზები კიდევ უფრო მეტ ეფექტს დადებს ამ მიმართულებით. რაც შეეხება დოკუმენტებს, რა თქმა უნდა, გეთახმებით, ჩვენ ამ ეტაპზე რაც გვაქვს, ეს არის ურბანული მობილობის სტრატეგია, რომელიც არის 2015-2030 წლების პერიოდში განსახორციელებელი სტრატეგიული მიზნები, მოიცავს მოკლე, საშუალო და გრძელვადიან ღონისძიებებს და მასე ასახული აბსოლუტურად საზოგადოებრივი ტრანსპორტის ყველა მიმართულება, რაც ჩვენთვის ჩვენი მთავრობის მიერ, თბილისის მთავრობის მიერ არის მოწონებული და პრაქტიკულად სახელმძღვანელო დოკუმენტად ვიყენებთ. ეს არის MGF-ის მიერ, ანუ მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გაკეთებული სტრატეგია, რომელიც აზიის განვითარების ბანკის მხარდაჭერით გაკეთდა. ჩვენ გვაქვს ასევე გამომდინარე ამ დოკუმენტიდან მოქმედებების გეგმა, რომელსაც საწობებისგან განმოხტვის ხუთპუნქტიანი გეგმა უწოდეთ, რადგანაც იქ არის ძალიან ბევრი კომპონენტი, რომელმაც ამ მზარდი ავტომობილების რიცხვს და ასევე გარკვეულ საწობების გამომწვევ მიზეზებს გარკვეულ ქმედებებით უნდა უპასუხოთ და ეს არის 2016-2017 წლის ღონისძიებები, ნაწილი რეალიზებულია და ნაწილი პროცესშია. რაც შეეხება ორ მთავარ დოკუმენტს, რაც თქვენ ახსენეთ, ამას უყურებთ ძალიან სტრატეგიულად და ვფიქრობთ, რომ ერთ-ერთი გამოწვევა ეს არის სწორედ ტრანსპორტის მოდელი, რომელმაც ძალიან ბევრი კვანძის თუ ძალიან ბევრი ქუჩის სურათი უნდა დაგვანახოს, მაგალითად გარკვეულმა ქმედებებმა ამ მონაკვეთებში როგორი შედეგი შეიძლება დაგვიდოს. ჩვენ გენგეგმაზე მუშაობს ასევე ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია და იგივე თქვენი მე თავდაპირველად არ ვახსენე გენგეგმა, თუმცა მნიშვნელოვანია თქვენი ორგანიზაცია, ჩვენი პარტნიორი ბრძანდებით ამ ნაწილში და ის მოიცავს ტრანსპორტის გარკვეულ მიმართულებას, რომელიც პრინციპების დონეზე იქნება ძირითად სტრატეგიებს და სქემებს, თუმცა კიდე ვამბობ, რომ ამის გარდა ჩვენ ტრანსპორტის გენგეგმაზე მასტერპლანზე უნდა ვმუშაოთ, რომელიც აი კონკრეტულ გაცვლადებამდე იქნება ჩასული. ამიტომ ორი მთავარი გამოწვევა, რაც ჩვენ დაგვრჩა, ეს არის სწორედ ტრანსპორტის მასტერპლანი და არის ტრანსპორტის მოდელი, რომელიც მე ვფიქრობ მომავალი წლის მთავარი გამოწვევა იქნება და ამაზე აქტიურად ვიფიქრებთ. ჩვენ სააკაძის მოედანი ახსენეთ, საფუძვლად როგორც ჩანს არ მიეწოდება შეიძლება ისე კარგად, არ ვიცი ახლა ჩვენს მოსახლეობას, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად იქნას გაგებული. იგივე სააკაძის მოედანზე მახსოვს, როცა შუქნიშნები ჩაირთო და სადღაცა საწობის გაჩნდა, ну ისეთი რეაქცია ქონდა, ზოგიერთებს მე არ ვამბობ ახლა ღმერთმა დაიპაროს, რომ ყველას არ ესმოდეს ახლა ამგვარი საკითხი, მაგრამ ისეთი რეაქცია გაჩნდა, გეგონება რაღაც ცუდი რაღაც მოხდა დარეგულირებით გარკვეული კვანძისა. ბუნებრივია ჩვენ კარგად ხვდებით, რომ ამითი პირიქით ჩვენ უსაფრთხოების საკითხები გავზარდეთ ძალიან კარგად და ყველა ამას აღნიშნავს, ვისაც ობიექტურობა გააჩნია და ამავე დროს გარკვეულწილად ეს იყო დასაწყისი იმისი, რომ ჩვენ აი ეს ძალიან რთული კვანძი, სატრანსპორტო კვანძი რაღაცნაირად ორგანიზებული გაგვეხადა. არის სხვა ამგვარი საკითხებიც, თქვათ იგივე ბასლაინების საკითხი გაჩნდა და კლავ გარკვეული კრიტიკა გვესმის, რა ვიცი, ახალ ავტობუსად შეიძლება ვიღაცა კრიტიკულად შეხვდეს. ანუ რაღაცნაირად იქნება
კარგად გავაგებინოთ ის სიახლეები, იმიტომ რომ დინამიკაში ძალიან სწრაფად ვითარდება მოვლენები, ბევრი სიახლე არის, კიდევ ბევრი სიახლეა დაგეგმილი, რაც ჩვენ მოვისმინეთ იგივე ამ ფორუმზე, ასე რომ ალბათ ამ მიმართულებით მაინც სამუშაო გვაქვს, იმიტომ რომ კარგად გავაგებინოთ მოსახლეობას, რომ ეს სწორედ იქითკენაა მიმართული, რომ მათი გადაადგილება გაუმჯობესდეს, თუნდაც იქითკენაა მიმართული, რომ ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის მაქსიმალური ხელშეწყობა მოხდეს, იგივე ველოსიპედებზე საუბრობდით და გვეხოცებიან თითქოს ეს ველოსიპედები და ჩვენს მაქსიმალურად აკეთკენა ვართ ალბათ ყველანი, გენგეგმის ჯგუფიც, მერიაც, მიმართულები, რომ მათ მაქსიმალურად მართლა დაუთმოთ. ის თავისი კუთვნილი გზა იქნება თუ რაც არის ინფრასტრუქტურა, რომელიც ნამდვილად ახლა ტრანსპორტია ველოსიპედი, მთელ მსოფლიოში ესე არის და ჩვენს ვაღიარებთ, რომ ეს ნამდვილად ღირსია იმისა, ეს ხალხი ღირსია იმისა, რომ მათ უსაფრთხოდ იმოძრავონ. აი ამ საკითხთან დაკავშირებითაც იქნებ შევეხოთ, იმიტომ რომ ბევრი პროექტია, ამ პროექტებზეც იქნებ კიდევ ერთხელ ისაუბროთ თქვენ და იქნებ უკეთესად მოხდეს მიწოდება, შეიძლება ეს გადაცემაც ერთ-ერთი არის ხელშეწყობის კუთხით. გამოხატო მადლიერება, იმიტომ რომ სწორედ თქვენ სწორედ ეს სიფცეც ამას ემსახურება, რომ ინფორმაცია იქნას სწორად მიწოდებული. სამწუხაროდ არიან გარკვეული ჯგუფები, რომლებიც ირქმევენ არასამთავრობო ორგანიზაციებს და ძირითადად ერთკაციანი არასამთავრობოები არიან, რომელთა ბეკგრაუნდს თუ ჩავხედავ, ძირითადად ყოფილი მართველი პარტიის აქტივისტები არიან და ისინი ყოველთვის ცდილობენ, რომ ნებისმიერი ახალი ინიციატივა დაჩრდილონ, გააფუჭონ ან არასწორად დაამახინჯონ ეს პროცესი. სამწუხაროდ ზოგიერთი მედია საშუალება ამაში, რა თქმა უნდა, მას ხელს უწყობს. თუმცა ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ყველა გადაწყვეტილება, რომელსაც მივიღებთ, გარკვეულ არგუმენტს და კვლევას ეფუძნებოდეს და თუნდაც ეს საკადის მოედნის მაგალითი ამის კარგი მაგალითია. ავტობუსებთან დაკავშირებული გადაწყვეტილება ამის კარგი მაგალითია, იმიტომ სამთვიანი კვლევის პროცესი უძღოდა წინ. მოდელი შეირჩეოდა, ავტობუსის საწვავის ტიპი შეირჩეოდა და ყველა ის ტექნიკური პარამეტრები, რომელიც არსებობდა. საკადის მოედანს მეუბრუნდები, რომ პირველ დღეს იყო გარკვეული პრობლემა, როდესაც დინამო სტადიონზე იყო საქართველოს ნაკრების ტესტირება. იყო ტესტირების რეჟიმი არის დღესაც პრაქტიკულად და მეორე ადაპტირების საკითხი, იმიტომ ერთია რომ პირველად მოხდა ადაპტირება ჭირდება და მეორეა როცა დინამო ესე დიდი თამაშია, რა თქმა უნდა, გზები იკეთებოდა, ეს გარკვეულ შეფერხებას ქმნის. სხვა პრობლემა იქა აქამდე არის მეტნაკლება მეტალგების სიმჭიდროვე, მაგრამ სხვა პრობლემა ამ ნაწილს არ აქვს. სხვა ნაწილებს რაც შეიძლება ხე ყველა განწყვეტლების ვთქვით რა ისე მივიგეთ, რომ ეს იყოს ფუნდამენტური, ეს იყოს დასამუშავებელი და არგუმენტირებული, რომ ეს არ ვითხოვთ ესე რომ არ გვაქვს შეცდომის დაშვების უფლება, იმიტომ რომ საქმე ეხება რაღაც რესურსს, რომელსაც ვიხენებთ და ეს რესურსმა შედეგი უნდა დადოს. ხა განსხვავებით ბევრი სხვა პროექტისგან, რომელიც ჩვენ გვახსოვს წარსულ წლებში, როდესაც ჯერ კეთდებოდა და მერე პროექტი მიყვებოდა ხოლმე და ამის ყოფილა სამწუხაროდ. თქვენ ამას შევხედოთ უბრალოდ და ნახავთ იქ რომ პარამეტრები ზუსტად არ არის დაცული და დღეს ახალი ამოცანები დგას გვერდითა მოედანი, რომ უფრო სრულყოფილი და ის გახდეს. ამიტომ ამას ან დიდი მნიშვნელობა აქვს. პროექტებს რაც შეიძლება ჩვენ მე ვახსენე ჩვენი კონტრაქტიანი გეგმა, რომელსაც უწევს განკუთვნილ ემსახურება და ეს არის მოკლევადიანი ღონისძიებების ჩამონათვალი, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ და ფაქტიურად ეს ორი წელიწადში განსახორციელებელი და განხორციელებული ღონისძიებები აქ არის თავმოყრილი. პირველი ეს არის ინფრასტრუქტურული მიმართულება და ეს ეხება გზებს, ანუ ბუნებრივი ახალი გზების პროექტირება და განხორციელება, არსებული შეკეთება და განახლება, იმიტომ რომ ბუნებრივია ცუდი გზა არის ასე ერთ-ერთი შემაფერხებელი, კვანძების მოწყობა და საკადის მერე კიდე დაგეგმილია იგი ვაჭარის მიმდებარე ტერიტორია და პეკინის გარკვეული უბნები, ახალი გზებზე ნუ რამდენიმე ესეთი გაკეთდა უკვე სად პუშკინის ესტაკადა, წანისის შინდის იხსნება და ამან გარკვეული შედეგები დადო, აიც აკვირდება ასათიანის ქუჩას, სოლოვაკის გარკვეულ ქუჩებს, ეს პუშკინის ესტაკადის გახსნა მას გარკვეული შეღავათი მისცა. არის ასევე პარკირების საკითხები, რომელიც დიდი თემა ძალიან. ძალიან დიდი თემა, რთული თემა, ველოდით რომ უფრო მალე გვექნებოდა, მაგრამ არის გარკვეული რთული საკითხები, რომელიც ითხოვს გადაჭრას და გვინდა რომ ამ საკითხებს ბოლომდე მივყვეთ. ეს ინფრასტრუქტურული მიმართულება და ბასლაინებით სწორედ ამის ნაწილია, იმიტომ რომ თბილისის ქუჩები არ იძლევა დიდ შესაძლებლობებს, რომ ყველგან ბასლაინი მოეწყოს, რაც გვინახავს მაგალითად დიდ მეგაპოლისებში, სადაც ფართო ქუჩებია და იქ მართლაც მთელი სატრანსპორტო სისტემა ბასლაინებზე შეიძლება იყოს აწყობილი. თბილისს სადაც გვექნება ამ საშუალება გავაკეთებთ, რამდენიმე ეს პრეცედენტი უკვე შევხედოთ. მეორე მიმართულებას არის საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ერთ-ერთი ფაზა, რაც დაიწყეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, არის ავტობუსების პარკის განახლება. პირველი ეტაპი 153 ერთეული უახლოესი ავტობუსი. ეს გაზზე მომუშავე ეკოლოგიურად შედარებით სუფთა და ეკონომიკური მართალია, შეიძლება ერთეულის ფასი სხვათა შედარებით ძვირია, მაგრამ აცლიან პერიოდში თუ ნახავ მომსახურების ეკონომიკას, ანუ ექსპლუატაციის ხარჯს, ის ბევრად უფრო ნაკლებია ვიდრე სხვა ალტერნატივების და სწორედ ეს იყო ტენდერში გამარჯვების ერთ-ერთი პირობა, არა მარტო ფასი ერთეულის, არამედ 10 წელიწადში მომსახურების პირობები.
ჩვენ დავიწყეთ უკვე თებერვლის ბოლოს ყოლება 153 ერთეული, ეს მოგცემს საშუალებას, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოემსახუროს უფრო მეტ ადამიანს. Та საზოგადოებრივი ტრანსპორტის პოპულარიზაცია სამახალი ავტობუსებით, რომელიც არის კომფორტული და ასევე აღჭურვილი ყველა იმ მნიშვნელოვანი ელემენტით, რაც მას სჭირდება, მას გააჩნია, ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის პოპულარიზაცია ამ კუთხით გაიზრდება. საბაგიროების თემა, საზოგადოებრივი ტრანსპორტის კუთხით უყურებთ აქტუალურად, კუსპი საბაგირო გაიხსნება ძალიან მალე, ოქტომბრის დასაწყისში. ხორციელდება და პროცესშია რუსთაველის საწმინდა რუსთაველი. თუმცა რესპუბლიკის მოედანზე ჩვენ უარი ვთქვით, ხო? შეიცვალა ლოკაცია, მიმდინარეობს ახლა ტექნოლოგიის კომპანიასთან ინცამ ტექნოლოგიას ფლობს და ბუნებრივი საკითხები ძირთადად შეთანხმებულია, თუმცა არის რაღაც დარჩენილი რიგი საკითხები, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას ეხება და ვფიქრობ, რომ ეს საკითხიც ძალიან მალე გადაიჭრება. ერთ სიახლეს გეტყვით, ჩვენთან თანამშრომლობით ეკონომიკის სამინისტროს ერთ-ერთი დაქვემდებარებული შეფესე, სადღაც ნოემბრის დასაწყისში დაასრულებს უკვე აღდგენას კიდე ერთი საბაგიროსი, ეს არის მაღლივიდან ბაგებამდე, რომელიც არსებობდა და მიმდინარეობს ამ საბაგიროს რეაბილიტაცია. იქ საკმაოდ გაზრდილია მოსახლეობის უცხოებრივ ბაგებში, ასე ის მეორე მხარეს და ფიქრობთ, იგივე ახალი მეტროსადგური მშენებლობა უნივერსიტეტი, იქ ფიქრობთ რომ როგორი დამაკავშირებელი კვანძი გავაკეთოთ საბაგირომდე, რომ ეს ტრანსპორტო კვანძი შეიქმნას. თუმცა ნოემბრის დასაწყისში ამ საბაგიროს დასრულება იგეგმება. მეტროს მიმართულება, ახალი მეტროსადგური შენდება, მომავალ წელს დასრულდება. წელს გავაკეთეთ 20 ვაგონის რეაბილიტაცია, რაც გამტარუნარიანობა და სისწრაფე უნდა გაზარდოს, მომავალ წელს მინიმუმამდეც კიდე გავაკეთებთ. თასო მეტროსადგურები, რომელიც გზავთა კადის გაზრდის კუთხით მნიშვნელოვანია. ეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი არის. კიდე ერთ მესამე მიმართულება გვაქვს რეგულაციები, რეგულაციების არეალში, რაც ჩვენ კომპეტენციაში ვარეგულირებთ. თასუფთავების მანქანებს ვარეგულირებთ. დისტრიბუციის მანქანას მემორანდუმის საფუძველზე ვფიქრობთ ტაქსების რეგულაციაზე და გვაქვს საკმაოდ საინტერესო პროექტი, რომელსაც დაახლოებით ერთი თვის ვადაში პირველად დოკუმენტს ჩვენ წარმოვადგენთ და იქ ერთის მხრივ რომ იყოს უსაფრთხოების ნაწილი მაქსიმალურად გათვალისწინებული როგორც ძღოლის ასევე ავტომობილის და მეორეს მხრივ ადამიანები რომლებიც დასაქმებულები არიან მაქსიმალურად ესე ვთქვა ნაკლებად შეეხოს მათ შემოსავლებს, სწორედ ამ კუთხით უდგებით, იმიტომ რომ თემა სენსიტიურია. ჩვენი კომპეტენცია არ არის, მაგრამ ძალიან მემხრობით ტექტა თვალიერებას, რეგულაციების ნაწილში და მემხრობით მარჯვენა საჭენებს რეგულირებას, იმიტომ რომ ეს ქალაქ განტურთავს ძალიან მნიშვნელოვნად. მეოთხე მიმართულება გვაქვს ტექნოლოგიების ნაწილი, აქ არის მარჩუკნიშნების პროექტი, არის საცურების აპლიკაციის პროექტი და ბოლოს თემა, რაც ჩვენ გავააქტიურეთ, ეს არის მხარდაჭერა ელექტრომობილების. ამ კუთხით თბილისში დაიდგა რამდენადაც მე ვიცი უკვე სამლოკაციაზე და კომპანია რომელიც ინიციატივითაც ხორციელდება ეს ჩვენ აქტიურად დაუჭერთ ხარჯს რომ მომავალში ეს არეალი გაზარდოს მარტო თბილისში არაფერი რას ხვთავაზობს კომპანია ეს ჩემთვის საინტერესოა ძალიან რამდენიმე ლოკაციაზე ელექტრო დამუხტველი მოწყობილობის განთავსებას და დაახლოებით 2 წლიან პერიოდში უფასო მომსახურებას ელექტრომობილების მფლობელებისთვის რადგანაც მათ კონდიცია საშუალება ქალაქის სხვადასხვა წერტილში დამოხტონ საკუთარი ავტომობილები. ეს კომპანია არა მარტო თბილისში, არამედ თბილისის გარეთაც ავტობანზე აპირებს ესეთი ინფრასტრუქტურის შექმნას, რომ პოპულარიზაცია გაეწოთ ამ ახალისება. კი, რა თქმა უნდა, საერთოდ თემა საზოგადოებრივია, ყველა სხვა კომპანია, ვინც იგივე პირობებში შემოთავაზებს, ჩვენ მზადდავართ რომ ხარ დაუჭიროთ, რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ ერთის მიზანი. ძალიან კარგი საქმეა ეს და დავასრულებთ უკვე პრაქტიკულად. ასე მეხუთე მიმართულებას არის ცნობილებს ამაღლებს მიმართულება, რადგანაც ვთქვით, რომ თბილისში საცურების გამოწვევა ერთ-ერთი მიზეზი არის უწესრიგო მოძრაობები, ხშირად ცხოვრის მხრიდან და ეს მას ვაწყდებით თითოეულ ჩვენთანგან, ვინც გადავადგენდებით არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად, გვინდა რომ გარკვეული ესე ვთქვათ პასუხისგებლობის ამაღლების კამპანიებს შევწყოთ ხელი, უკვე პრაქტიკულად დასრულდა პროექტების მიღება და იქ ვირაში ალბათ გამოვაცხადებთ იმ არასამთავრობოებს, რომლებიც ჩვენთან ერთად ჩაერთვებიან ამ კამპანიების წარმოებაში და ფიქრობთ ეს ყველას მოგვიწოდებს მეც მათ შორის ჩვენ ყველას რომ ეს პასუხისგებლობით მოვეკიდოთ ქვეითად მოსიარულეს სხვა ძღოლს არ დავარღვიოთ რომ ამ კიდევ უფრო მეტად პრობლემა არ შექმნას გადაადგილების დროს. აი ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ მოკლედ ხუთ მიმართულებიან რომ მოკლევადაში ღონისძიებები რაშიც არის მოქცეული რომელიც ბუნებრივია არის იმ დიდ სტრატეგიის ქურდის ქვეშ. გასაგებია ეს იმ დოკუმენტებთან ერთად უნდა იქნას შემდეგ განხილული, რასაც ჩვენ ვაკეთებთ კიდევაც, რაც უკვე გავაკეთეთ და რასაც ალბათ თქვენ უკვე მომავალი წლისთვის გეგმავთ რომ გააკეთებთ. მე არ ვიქნები მართალი რომ არ შევეხო ველოსიპედების თემას, მივესალმეთ ველოსიპედისტებს, რომლებმაც ხარი დაუჭირეს აი ამ ფორუმს, რომლებიც მობრძანდნენ და შეექმნათ ისევ პრობლემა
კაჩერებისა, ანუ ველოსადგომებისა. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს კონტექსტის ჯგუფის ამ თქვენი, იმიტომ რომ ამ გენგეგნაში დარწმუნებული ვარ, იქნება არეალები, სადაც შეიძლება ველო ტრასების, როგორც სატრანსპორტო კვანძი შექმნა და ჩვენ ამის დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს მთლიანობაში ქალაქის ერთიან სისტემაში იქნება დანახული, იქნება მომავალ წელს ბიუჯეტში გატოლიცინებული რამდენიმე ლოკაციაზე ველოსიპედების სადგომების მოწყობა და ეს ასეც იქნება. კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ მომავალ წელს ჩვენ ამას აუცილებლად განვახორციელებთ. ეს დიდი ხელშეწყობა იქნება ალბათ. და ჩავთავთ იმ ადამიანებს, ვინც ამ მოყვარულია მიმართულების, იმიტომ რომ მათ უკეთიცია მაგალითად სადაც არის შედარებით კონცენტრაციის ადგილები, სადაც შეიძლება ეგეთი მერამდე ნეთაც ვიცი ბატონო ირაკლი, თავად არქიტექტურის სამსახურშიც რაღაცა გარკვეული სქემა მომზადდა, გარკვეული მარშრუტის კუთხით და იქ სადაც შეიძლებოდა ამგვარი ლოკაციების გაკეთება, მე ველოსადგომები მაქვს ფედერალობაში, ასე რომ ალბათ ჩვენ რო თავი მოუყაროთ ერთად ჩვენს ნააზრევს, ჩვენი პარტნიორების შემოთავაზებებს და არქიტექტურის სამსახურის მიერ მომზადებულ ის რამდენიცაც ფიცი ჰოლანდიელ სპეციალისტებთან ერთად მომზადდა ნააზრევს, მე მგონი უკვე ჩვენ დაახლოებით გვეწოდინება სად, როგორ და რამდენი უნდა განთავსდეს პირველი ეტაპისთვის. ხო, ბუნებრივია მთლიანად ჩვენ შეიძლება ვერ მოვიცოთ მთელი ქალაქი ალბათ მომავალი წლისთვის, მაგრამ სიგნალის მიცემა უკვე შეიძლება და გარკვეული ხელშეწყობა ამ მოძრაობისა. მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო იყო ჩვენი მაყურებლისთვის ეს ინფორმაციები და იმას ვიტოვებთ, რომ ჩვენ არამხოლოდ ამ თემაზე, არამედ სხვა ქალაქისთვის საინტერესო თემებზე და მაყურებლისთვის საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ მომავალშიც. დიდი მადლობა. ამით ვამთავრებ ჩვენ გადაცემას მომავალ შეხვედრამდე. რა სჭირდება დედაქალაქს? როგორ მუშაობს დედაქალაქის მთავრობა? როგორი იქნება თბილისის გენერალური გეგმა? პრობლემების ანალიზი. ექსპერტების შეფასებები. თემები, რომლებიც ყველა ჩვენთაგან საინტერესებს. ყოველ სამშაბათს 16 საათზე. ყურადღების ცენტრში მამუკა სალუკვაძესთან ერთად.